Taký máte no pán, ja mu nevajím z oči. Ale to je čem tu schovej grega modis. Chovali dre šabatia, chovali dre šabatia. Cáme ti gamrčopa, sa gamrčopa, gamrčopa salami, líka batono dimi. Ske su česo. Rachaj diba. Мина дай хоче ми се аз дрос аутс ау иде да винзино еха магдро магдро свицине чем гого чима читава деболео хо ძალიან карги чеми давадебис хэс чуно октомберс арис раме фильми ткуто патара каци а невротури а кидав ჭრიჭინა, რა ვიცი რა გითხრა. მორიელებს ვერ მიტანთ. ცხოვრებისეული რამე ჟე. მაშინ ჯეინი არს უყურე. ან კიდევ იმას უყურე. შეუძლებელს უყურე. ელიკოდერ ვიგენ ხოლმე რასპოტა ბიჭო თომა. Или кода Иларион. Эх, молодец. Эй. Мила. Эй, Бела. Эй. Си, Бела. Ставатина. Гоголь мёрс от тебя, принцесса. Мы имей хави шило и гишлис. Рогур канавис, хоми рад, эси тия, гонку хаура габакетто. ნავის უსუსურია ბარში და ნახვა არ შეიძლება. Come però le unghie. Rosa. Sudada. Ой, мера гамацитла. როგორი ლამაზი თითები, ფეხის თითები გაქვს და წითელი ეს მისვია ლაქი და წითელი ფერიც გიხდა. აი, ნუ ხარხარებ, წუნდა დავარ, გამაგიჟებს. აი, ეს გოგო მე რომ დაბლოკავ, ვინ გოგომ დაბლოკავ, აი მე ფაროლაშა გამარჯობა, მინა ლილაშა. აღარ შემიძლია რა გავაკეთო. გამარჯობა, გამარჯობა. წავედი ხა ჩემო საყვარლებო, ჩემო კუნკულამ გაიღუძა ყავა და ვალევინო. 4 სუკლია 20 წუთი არა უშავს, აღარ დავაიძე ჩემი კაინი კალაირა. საყვარელო. კი, ასე მალე, არა უშავს, გვიან შემოვალ მერე კიდე. აი, არ მოგინდა თოლა არიტირო, მალე მოვალ. აი 5 საათში მოვალ, 6 საათში. არ გამომეტიროთ. დავიმთავრდა პომერი ჯო 4 საათზე მთავრდება ხოლმე და თანამშრომლებიც ჩემი გამომწერები არიან და საერთოდ არ მაქვს სურვილი რომ სამუშაო საათებში ლაივში ვიჯდე და აქ მიხილონ, ასე რომ კარგად დარჩით, კარგად იყავით. ხო და ის რა ქვია, კარგი დღეს გისურვებთ. გამარჯობა და ნახვამდის. გამარჯობა, გამარჯობა. ნახვამდის, ნახვამდის. მადლობა, ანიკა, მადლობა. არ გინდა, არ გინდა, დაიცა უნდა გავიდე. შეეშვი. კარგად დარჩით ახლა 104-ვე. და არ მოგენატროთ და არ გამომეტიროთ. თვალო, მადლობა, კარგად იყავით. მებრძოლი, მადლობა, ცხვირში არ გადაიხადეთ 20 ევრო. ა ცხრის პლასტიკაში 1700-ს გადავიხადე და 800 სახელმწიფო უნდა მიფინანსოს და თუ პირსინგზე მკითხეთ 20 ევრო. რა ვიცი, რაზე მკითხეთ, არ ვიცი. მადლობა ბიჭებო, კიდევ კარგი ანიკა დაინახეთ. თქვენ ხო ისეთ უწურაკები ხართ. მანდა მეც დავაჯერებს, არც რაც მოვიდოდა, რაც არ აგაქვს. კარგად იყავით ერთი სიტყვით და მეორე ვიჭორავთ კიდე საღამოს რომ მოვალ. ასე რომ ანიკა, მადლობა შენ ჩემო საყვარელო, ეს რომ ესენი რომ გააქეზე.
ლიკოთმაში. არა, პირიქით შესაძები მაქვს თმა. კარგად, კარგად იყავით. ისე მაგრად ღადაო, შენს მადლობა. დამაყარეს, ვარდები და ისე გამაცილე.